თუ შენ არ ხარ დებილი ჩლუნგი გამონათლებელი ჩამორჩენილი ხეპრე, მაშინ ეს ვიდეო აუცილებლად დალაიქე. რატომ? იმიროм ტომ. მოგესალმებით, მოგესალმებით, მეგობრებო, მორდაგ. ბოი, და სანამ ვიდეოზე გადავიდოდეთ, მანამდე მინდა გითხრათ ერთი სიახლე. ავედი 8000 გამომწერზე. მართალია, საერთოდ არ მიხარია. საერთოდ. Ну, ეს რა თქმა უნდა, ხუმრობით, ყველას გიხდით ძალიან დიდ მადლობას, ვინმაც გამოიწერეთ ჩემი არხი, ვინც ალაიქებთ ჩემს ვიდეოებს, აკომენტარებთ, ყველას გიხდით ძალიან დიდ მადლობას. 8000 გამომწერზე მინდოდა ვლოგის გადაღება, სამწუხაროდ ეს ვერ მოახერხე, რადგან არ მოვიდა არც დათო, არც შმაგი, არც წყალი, არც კიბე. Да, амитом იძულებული ვარ რომ ჩაწერო ეს იდიოტური ვიდეო, რადგან არ მინდა რომ გამოვიდე ძალიან დიდი პაუზა. ხოლო დღეს ჩვენ ვისაუბრებთ არა სიყვარულზე, არა პოლიტიკაზე, არამედ გოინებზე. მოკლედ მეგობრებო, ეხა კი გადავიდეთ უშუალოდ ვიდეოს თემაზე. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ზოგადად ცხოვრებაზე. თუ რატო გაჩნდა ადამიანი, რა არის ზოგადად ცხოვრება და ცხოვრების არსი, რაში მდგომარეობს. როდესაც მოევლინები ქვეყანას, დაახლოებით 2 წლამდე აგდიხარ მუთაქასავით საწოლზე, მაგრამ მუთაქისაგან განსხვავებით ტირი უაზრო და თვითონაც არ იცი რა გინდა. და დიდი წვალებისა და ოფლის ღვრის შემდეგ 2-3 წელში აიდგა ფეხს და დადიხარ ტუ და აბრატნა. ამის შემდეგ იწყება ყველაზე რთული და უაზრო პერიოდი. 3 წლიდან 6 წლამდე უნდა იარო ბაღში და უნდა იყინთაო ბორშში და უნდა ჭამო ძალით. შენ მოგწონს თუ არა იმის და მიუხედავად, როდესაც მორჩება ბაღის პერიოდი, ამის შემდეგ უნდა იარო სკოლაში 18 წლამდე. სკოლის შემდეგ უნდა ჩააბარო უმაღლესში და თუ ვერ ჩააბარე, მაშინ სახლში არ შეგვიშვებენ და 3-2 კვირა არ გაჭმევენ საჭმელს და ამან შეიძლება შენ ჯანმრთელობა ზე უარყოფი და დიმოქმედოს. და თუ იმ შემთხვევაში შენ ხარ ჭარბ წონიანი, მაშინ ეს შენზე დადებითად დიმოქმედებს, რადგან შეიძლება ამ ხნის განმავლობაში წონაშიც დაიკლო. და თუ ჩააბარე უნივერსიტეტში, მაშინ მამაჩემის მამის მამასთან ლექტორს უნდა უსმინო და თან უნდა ისწავლო. ხოლო როდესაც მორჩები სწავლას, შემდეგ უნდა მოიყვანო ცოლი, ცოლის შემდეგ გაგიშდება შვილები და იძულებული ხარ რომ იშოვოს სამსახური. ან უნდა იტაქსაო, ან ცხვირით უნდა ხნა მიწა. და თუ არაფერი არ გამოგდის და მაინც ვერ იშოვეს სამსახური, მაშინ ხე ბევრია და რომელ ხესაც გინდა იმას ხიეთ თავი. ამასობაში კი გაგცვივდება ფაჩარი და აი ამ მომენტში მიხვდები თუ სად დაგეხე. მაგრამ აწი უკვე ყველაფერი გვიანი იქნება, თოვს ტყურილად მომოძებდი. გარკვეული დროის შემდეგ დამოხუცდები, მოხუცდები და გინდა თუ არა მოგდები. როდესაც მოგდები, ბუნებრივია დაგმარხავენ და შენ საფლავის ქვაზე მიაწერენ: მოკდა და დაიბადა ამა და ამ წელს. იყო კაი კაცი, ჭკადუა მაცი. ამ ცხოვრების დედა მო. 1-2 წლის შემდეგ ყველას დაავიწყდები და შენ საფლავოს დაფარავს ბალახი. მეგობრებო, წინასწარ დასკვნებ თუ გამოვიტანთ, არ ვიცით ცხოვრება რას გვიმზადებს, ასე რომ მივენდოთ დროს. მოკლედ მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო, თუ მოგეწონათ ვიდეო.